ახა გაითიშა მგონი. არ ითიშება, არა. აი ხა გაითიშა, აჰა. კაპოტზე უნდა დააჯდეს ვინმე და? არა, ასე, დაიცა. ეხა უკვე დააჩერებს საკუთრივ უკან. ეგ უკან კი არ არის, ეგ წინ არის. ცენტრალური დიფერენციალის ხმა იყო ეგ. ეხა რა აზრია, არ გაითიშება წინა? კაროპკა ნეიტრალში ჩააგდე. ნათურებზე არ ჩანს. ერში ჩააგდე მაშინ. ბიჭო, ეხა ის არის, წინა ხიდი ჩართულია და. აი ხა ალბათ გაითიშა. აი ხა წინა ჩართულია. პოლოს გატეხა უკანას, რას გატეხა? რა кай ეგრეთ ხდება, აბა შენ რა გონია? დაბლოკილი აქ ეხა. არა, დაბლოკი. აა, უკანა ბლოკი? არა, რული იქით უნდა გეჭირო. ო, ჩაიძირა. აი ხა უკვე ვსიო. გაჩე, გაჩე, გაჩე. აქ უნდა მოაყენო. აჩი, მოდი აქა. ატრიალე, ნელა, ნელა ატრიალე. კარგია. აშო. მაიც, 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 მაიც. აჩი. მაიც, ახერთი წამით, ჩავხსნათ და აქედან ნი. და ნელა და როგორ? ცოტა, ცოტა. მიდი, მიდი. არა, არა, ჯერა, ატრიალე. მოდი, მოდი, მოდი.